Dávid da Petra Imedašvilebi. Petra TikTok-ze არის, უკვე, ხო იცით? Ხო, ხო გაქვს TikTok-ის აკაუნტი. Petra's YouTube-იც აქვს. Petra Tube. Ვიდეოებს აკეთებ და ადრე და კიდე უნდა გააგრძელოს. Social media-ში David Imedo. Ეს მეც სახელი ადრე შემარქვეს და შემრჩა. Aktivuri Facebook-ზე ვარ. Პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით ვარ აქტიური. Instagram-ი, რადგანაც ფოტო კონტენტის სოციალური ქსელია, მე გამოვედი ამ მიმართულებით, როგორც ფოტოს გადამღები, ანუ ფოტოგრაფი. Შესაბამისად, ეს ანა იქნება თუ სხვა ვინმე, ვისაც გადაუღებ, ის კონტენტი ჩემი შექმნილია და საკუთრება არის ჩემი. Mașii მონაწილე გმირები არიან მხოლოდ მოდელები და ეს ყველაზე ვრცელდება ვინც ფოტოში მონაწილეობს. Მე ხო შემიძლია სხვა მოდელი გადავიღო და არა მხოლოდ ანა. Სისურალე გადაიღო მე სუამეს ამბობს იმუქრება და არაკეთებს. Არცალია მაგისთვის. Ой გარდი. Სოციალურ მედიაში მომწონს ყველაფერი. Სოციალურ მედია გვაძლევს საშუალებას რომ ის უარყოფითი ნეგატიურის და მათ შორის fake news-ით დაილექოს და ვისწავლოთ გარჩევა. Da, ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ამაში, სწორად გარჩევაში და სწორი აქცენტების გაკეთებაში, უფრო ნაკლები დრო დავხარჯოთ. Ხო, ერთადერთი შეიძლება ითქვას, რომ ამ ჩემიო შექმნილი შოუდან ის არ მომწონს, რომ მე მიწევს ხშირად მასში მონაწილეობის მიღება.